უნდა მექნება ბატონ პრეზიდენტი. Ულთან მეიდან. Просто რატომ სჯის? სამი მცირეწლოვანი ბავშვი. გუშინ დილი 6 საათზე მომაგდეს ქუჩაში. და ვარ დღემდე ქუჩაში. ამიყვანეს წინ წყაროში. სადაც შეუძლებელი იყო ცხოვრება. ჭაობში მივიყვანეთ. აქ უნდა იცხოვრო. მე აქ ვერ ვიცხოვრო. ბავშვები სულ დამეხოცებოდა. ავდექი და წამოვედი ისეულმა. ამერიკა შემანათესავმა სტუდ-ქალაქი ბაგები, სადაც მიმდინარეობდა გამოსახლება. რომ ამერიკა წავედი, რა თქმა უნდა. და იქ რომ მივედი, ამ მართმა არ შემიშვეს სამართალ დამცველად. ხოვდი რომ შემიშვით მეთქი აუხსენი მდგომარეობა როგორც იყო, მაგრამ არანაირად არ შემიშვეს. თქვენ არ ცხოვრობთ თავად, თქვენ დევნილი ხართ? მე სხვა გამცხოვრო, მაგრამ იქ ნათესავთან დასახმარებლად, რომ ბარგის ჩალაგებაში რომ დახმარებოდი. რომ არ შემიშვეს, იქ სიტყვიერი შეურაცხყოფა მივაყენე. და აი ამის გულისთვის დაგიჭირეს. და როგორ აპირებთ ამის გადახდას, ამ თანხის გადახდას? ამ თანხის გადახდას არ ვიცი, ალბათ ყველანაირი იმას მივმართავ, რომ არანაირად არ შემიძლია რომ გადავიდე. იმიტომ მე ვარ მრავალშვილიანი სოციალურად დაუცველი, ვიღებ 202 ლარს ფიურად და არანაირად ვერ შევძლებ ამ თანხის გადახდას. მე ვარ სახუმელი, დევნილი ვარ, მაგრამ მაქვს საკუთარი ბინა. ამ ტალღაში არ მოვიყევი, მაგრამ მე ვაპროტესტებ ამ აქციას, რომელიც ეხება დევნილების გამოსახლებას, რომელიც უკანონო, უსამართლო. ასე არ უნდა მოექცეს საკუთარ ქვეყანაში დევნილებს. ალბათ ყველა თბილისელი გარეთ უნდა იყოს. მარტო დევნილები ხო არ არის ეს პრობლემა. ეს ჩვენი პრობლემაც არის. ბავშვები დაიღუპა, ხალხი სახში იჯდა. დევნილმა ქალბატონმა თავი დაიწვა. თბილისელების რა უნდა გიყონ ამაზე მეტი. რატო ეშინიათ ხალხს და გულში ვნახე ეს კადრები ებრაელებს როგორ ყიდნენ მაგარებში და როგორ გაყავდათ პოლიციას. ზუსტად ეს კადრები იყო, ზუსტად აქ იყო ეგ ბაგებში. გერმანელი ფაშისტები რო აკეთებდნენ ტრაილერებში ზუსტად ეს კადრები. თქვენ ბაგებში ცხოვრობთ? გამოვხიზდეთ. ჩვენ ამას ვაფასებთ როგორც შიდა კანონთან შეუსაბამო პროცესს და აგრეთვე ეს არ აკმაყოფილებს საერთაშორისო სამართლებრივ სტანდარტებს, რადგან მოგეხსენებათ, რომ სტრასბურგის სასამართლომ ერთ-ერთი დევნილის საქმეში თქვა შემდეგი, რომ საქართველოში დევნილის გამოშვება საკუთარი დროებითი საცხოვრისიდან არ შეიძლება სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე. დღეს არამც თუ სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე ასახლებენ დევნილებს, არამედ მათ ასახლებენ ძალისმიერი მეთოდებით, რაც არის არაადამიანური მოპყრობა.